დიდი მადლობა ვინც უკვე ჩვენთან ერთად არის. ცოტა ხანით და დავიწყებთ. გვერდებიან გრძნობ ბევრი აზიარებს. თემა დღეს ძალიან წარე გვაქვს, წვავე და როგორც ყოველთვის ძალიან განვიცდი ამ თემებზე საუბარს. მოგესალმებით, გამარჯობათ. სიკეთე ჩვენს ქვეყანაში, ყველა ოჯახში. პრობლემები ბევრი გვაქვს, მაგრამ მაინც იმედიანად უნდა შევხედოთ ხვალინდელ დღეს. დიდი მადლობა ყველას, ვინც გუშინ ნახა გადაცემა. კომენტარები არის ისეთი, როგორიც ქართულ სულს ჭირდება, ემიგრანტებისადმი მხარდაჭერის, იმ განწყობის, რომ არ შეიძლება ემიგრანტებს ასევე საუბრებოდეთ. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ვართ ის გუნდი, რომელმაც ჯერ კიდევ 2004-5 წელში დაიწყო ემიგრანტებთან დაკავშირებული პროგრამის შედგენა და მის სათაური იყო ემიგრანტთა განწყობა გადაძახილი მომავლის საქართველოსთვის. ეს პროგრამა დიდი ხანია გამოქვეყნებულია დევ საიტზე. ჩვენ ბევრგან შევძელით ჩასვლა, ბევრგან დათათბირება. ერთი ლარი არ იყო ამ საქმეში ემიგრანტების. ჩვენ როგორც იტყვიან, საწევროს იმით ვაკეთებდით, არავისთვის არაფერი გვითხოვე, იმიტომ რომ ერთმა პიროვნებამ გუშინ ჩემი კომენტარი, მე ვთვლი, რომ ეს იყო ადამიანური და სწორი ჩათვალა იმათ, რომ ვითომ ჩვენ რაღაც ვეთამაშებით ემიგრანტებს. არა, მე გითხარით, რომ საქართველოში რომ არავინ ფიქრობდა. აი მაშინ 2004-5 წელში დავიწყეთ. რომ არავინ გამოაქვეყნა ეს პროგრამა. ლიტერატურულ საქართველოში ბატონ თამაზ იმედაძე ბრწყინვალე პიროვნება, თამაზ წივწივაძეს ვთხოვეთ წერილით და გამოაქვეყნა ეს პროგრამა მაშინ. დღეს გამიხარდა, რომ ერთ-ერთი პირველი ბატონმა რეზო ბალანჩივაძემ მომწერა, რომ გელოდებით ბატონო თემურო და ბატონ რეზო ბალანჩივაძე ეს ერთი კაცი რომ გელოდებოდეს, ესეც კი საკმარისია, იმიტომ რომ ასეთი მეცნიერი, ფილოსოფოსი, დახვეწილი, უწესიერესი, ინტელიგენტი, ქვეყნისთვის მომართული, ღმერთო უმრავლო ჩვენ ქვეყანას ასეთი ადამიანები. ეს ვახსენე იმიტომ, რომ ისიც ლიტერატურულ საქართველოსთან იყო დაკავშირებული და ძალიან მეგობრობდა ბატონ თამაზ წივწივაძესთან. არავინ არ გამოაქვეყნა ეს პროგრამა გარდა ბატონი თამაზ წივწივაძესა მაშინ. ეს პროგრამა ყველა შეუძლია ნახოს. მე მსგავსი და უნიკალური პროგრამა იყო და არის დღესაც. ჩვენ ამ საქმეში ერთი თეთრი არ გვითხოვია ემიგრანტებისთვის. იმიტომ რომ ჩვენ წერდით პროგრამას და პროგრამის დაწერის დროს ეს საჭირო არ იყო. ჩვენ დღეს, აი როდესაც გავერთიანდით ყველანი და ვამბობთ, რომ სისტემური ცვლილებებია საჭირო ქვეყანაში. სისტემამ უნდა შეიცვალოს, სისტემური ცვლილებები გვინდა. აი ასე დროს, ვინც ამას უერთდება, ყველას ვეუბნებით, რომ მოდით დავდგეთ ერთად და როგორც ბატონ რეზო ჩხეიძეს უყვარდა გამოთქმა, ვგუშაგობ საქართველოს. აი ეს არის დღეს სიძლიერე. მე ამ დეტალს თავში ვიტყვი ერთ რამეს. ბატონ ნოღაიდელი, ბატონ დავით ნოღაიდელი, რომელიც დიდ ინგლისშია. ესე იგი, არ ნახულად კეთილი პიროვნება ჩანს ქობულეთიდანაა. და დღეს მის სახელით ჩვენთან ოფისში ორი პიროვნება მოვიდა. და გითხეს, რომ ჩვენ რაში შეგვიძლია რომ მოგვეხმაროთ. ვეუბნებით, რომ თუ შეგიძლიათ მოგვეხმაროთ, რომ დარიგდეს, ცხეთიდან ჩამოვიდნენ. და ჩვენ გვეგონა, რომ რაღაც გარკვეულ რაოდენობას გითხეთ, როგორ შეგიძლია ჩვენ ცხეთაში, კახეთში გავაგზავნეთ სხვაგან
1000 ცალი წაიღეს. უთხარით რომ ბევრი იქნება, არაო, ეს ისეთი საქმეაო. მე ეს პროგრამა წავიკითხეო და ძალიან ბევრმა რომ ნახოსო და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა აი ამ ესე იგი ცოლ-ქმარს, რომლებიც დღეს ჩამოვიდნენ სპეციალურად ესე იგი ცხეთიდან და ბატონი დავით ნოღაიდელის სახელით და აი ასეთი კარგი რამ დახმარების ხელი გამოგვიწოდეს 1000 კაცისთვის და გვითხრეს რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ 18-ში ძალიან ღირსეულად ვიდგეთ მოედანზე საქართველოსთვის მით უფრო ასეთი სერიოზული პროგრამა არსებობს და ასეთი სერიოზული რამები იგეგმება. ეს არის საქართველო ასეთ ადამიანებს როგორც იტყვიან უნდა ემსახურო, ფეხქვეშ გაეგო, ასეთი ადამიანები ხელის გულზე უნდა ყავდეს. მე ვთვლი რომ უამრავია ქვეყანაში ასეთი და ის სიკეთით სავსე ქვეყანაში სასურველია რომ სიკეთით იყოს სავსე ხელისუფლებაც. სასურველია რომ სიკეთით იყოს სავსე ყველა პოლიტიკური ძალა და პარტია. აი ეს არის ძალიან აუცილებელი და კარგი და ამიტომ საუბრობ ჩვენ ამდენს და ამიტომ ვაწუხებ ძალიან ბევრს და ამიტომ გვინდა რომ გააზიარონ და ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ დღეს ასეთი სათაური აქვს რომ ჩვენს შეხვედრას დღეს თემა ასეთია რომ ეს არჩევნები კი არა, ეს დაპირისპირების და სამოქალაქო ომის გზა რეალურად. ამას ისე უბრალოდ ნუ შევხედავთ. ერთადერთი პოლიტიკოსებს ეს აწყობთ. ეს არ უნდა აწყობდეს ქართულ ხალხს. და 18 რიცხვმა ეს უნდა ამხილოს და უნდა თქვას პირდაპირ, რომ ეს არ არის ქართული გზა. ხო ვინმე იტყვის, სად ხედავთ სამოქალაქო ომის და დაძაბულობის ან დაპირისპირების იმას. ნუ ვინც ვერ ხედავს ახლა იმის საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ დღეს შეიქმნა გუნდები, მე ამ შეკითხვასაც მისვამენ აქ, შეიქმნა გუნდები, რომლებიც მიზნად ისახავენ მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდეს საქართველოში. მე ვერ მხედავ რატოა ასეთი აშოტიაში მე რო ვიყო ხელმძღვანელი, თქვა ქვეყანაში დღეს ჩამოვიდოდა და მე ვერ მხედავ ვინ არის მიხეილ სააკაშვილი რა გავეფეტიშეთ ამ დაპირისპირებით. ვის აწყობს დღეს მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა ქვეყანაში? მოდი ჩამოვთვალოთ პირდაპირ. მიხეილ სააკაშვილის გასაგებია ახლა გარკვეულ ჯგუფებს საქართველოში. მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა აწყობს წამოსვლა უკრაინიდან აწყობს უკრაინის ხელისუფლებას. ამოუვიდათ იქ ხელში, სააკაშვილიც მიხვდა იქ აღარაფერი ესაქმება უკვე და რეალურად ახალ საქმეს ჯობია მოკიდოს ხელი და მისთვის ახალი საქმეა საქართველო. ეს ერთი ნაწილია, ეს კიდევ უფრო მშვიდობიანი და წყნარი. ვის უნდა მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა საქართველოში? კაგების, რუსეთის კაგების. გაგიკვირდებათ? არ უნდა გაგიკვირდეთ. რატომ? მათ აწყობ დაძაბულობა. აწყობ დაძაბულობა ბევრი რამის გამო, რომ აიძულონ პირველ რიგში, აიძულონ ბატონი ივანიშვილი, რომ რაც შეიძლება მეტი ნაბიჯებით იაროს რუსეთისკენ. ეს არ არის უბრალო რამ, რაც გითხარით ახლა. ეს დაემართა ბატონ ედუარდ შევარდნაძესაც, როდესაც ბოლო პერიოდში მითხრა, რომ ამერიკელებმა მიღალატეს, მაგათი არაფერი აღარ მაინტერესებს და ნუ ესე იგი არ მაპატიეს ის, რომ 1-2 შეხვედრა რუსეთის ელჩთან და სხვა ვინმესთან მქონდაო. თამაში არ აპატიეს. ეხლა დღეს რეალურად რატომ აწყობს ბიძინა ივანიშვილს? ის ხედავს, რომ სააკაშვილში ის უყურებს დასავლეთის ქმედებებს. იმიტომ რომ სააკაშვილი არის არა ქართული მოვლენა და არა ქართული სახე. არამედ ეს არის გაწვრთნილი გარკვეული ჯგუფებისთვის, ხვალ ყაზახეთში დაჭირდებათ, უზბეკეთში დაჭირდებათ, სხვაგან გაუშვებენ იქეთ. დაჭირდათ უკრაინაში გაუშვეს, დაჭირდებათ სხვაგან გაუშვებენ. დიდი ფულია ჩადებული მის მომზადებაში, მას ასწავლეს ის, რაც ჭირდება ამ აუზაურების მოწყობას. და ამიტომ რუსეთი ხედავს, რომ ეს სწორედ დასავლეთის ქმედებაა თუ აქეთ შემოვა. მასალამე რუსეთს აწყობს საქართველოში რომ დაძაბულობა იყოს. იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ მისი შემოსვლით აქ ბუნებრივად იქნება დაძაბულობა. ის კი არა რომ ვინმე უნდა და არ უნდა. ეს ბუნებრივად იქნება ეს დაძაბულობა. გარკვეული ჯგუფები ეს არჩევნების დროს არ უნდა მოხდეს, თორე
ქართული ძალა რომ მოვა საქართველოს ხელისუფლებაში, ყველას დაუძახებს და ეთქვი, ჩამოდი საქართველოში. ვინ არის მიხეილ სააკაშვილი, თუ მაგარი ხელისუფლება იქნება, მაგარი იმით კი არა რომ აგინოს და ლანძღოს. პირიქით, საერთოდ თუ არ ექნება ლანძღვა ტერმინოლოგია, ეს ამოგდებული ექნება, საქმეზე იქნება ორიენტირებული და ხელები ექნება დაკაბიწებული და არ მოანატრებს წინა ხელისუფლებებს. ოცნების ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილი მოანატრა ხალხს. მოანატრე. ეს არის უბედურება დღევანდელი აი ამ ხელისუფლების. იმ ჩაკეტილობამ, რომელიც მას აქვს, აი ამ ბოღმამ, რომელიც ერთმანეთს მიმართ ამ ორ პიროვნებას აქვს, ამან გამოიწვია ის, რომ აი ასე ჩვენ საქართველო იქცა ორი პოლიტიკური ძალის და უფრო მეტად ორი პიროვნების, ესე იგი, დაპირისპირების თეატრად. თეატრად იქცა ის. დაპირისპირების თეატრად. აწყობს ეს ჩამოსვლა კაკებს, იმიტომ რომ დასუსტდება და დაძაბუნდება ქვეყანა. ეს იქნება საქმე არ გაკეთდება ქვეყანაში. იმიტომ რომ ის არ მოდის საქმის გასაკეთებლად. ის ბუტაფორიაზე იყო ორიენტირებული თავისთავად. ივანიშვილს და მის ხელისუფლებას საქმის გაკეთება არ შეუძლია. მეცნიერები ამბობენ, რომ 5-7%-ზე მეტი არც ერთ მიმართულებით, არც სააკაშვილის დროს იყო მოქმედებაში მოყვანილი და არც დღეს არ არის. მე ვთქვი და აღარ გავიმეორებ ამას, რომ ივანიშვილმა ყველას გაუნტყუნა იმედი. მე მგონი მის ოჯახშიც კი ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ეს რეალურად მე თავიდანვე ვიცოდი, რომ პოლიტიკა რთული საქმეა, ეს დიდი მეცნიერებაა, რთული მეცნიერებაა. შეიძლება იყო ჯერ ყველა ამერიკის ყველა პრეზიდენტი ამბობდა, რომ დიდი ბიზნესმენი შეიძლება იყო, მაგრამ პოლიტიკა სხვა რამე ჭირდება და საერთოდ ბიზნესმენი პოლიტიკაში გაუგებრობა არის. ჩვენთან ეს მოხდა, ეს გზა მიდის, პირიქით, ფულს დაუქვემდება რა ყველაფერი. რეალურად. და მოანატრა საქმე არ კეთდება ქვეყანაში. საქმე არ კეთდება. დღეს იქამდე მივიდა საქმე, რომ ნაციონალური მოძრაობა აკრიტიკებს და ამოიღო მასალები, რომლითაც დასტურდება, რომ უშიშროების აგენტები მიდიან ქალაქების მერებად. ჯერ უშიშროების მუშაკს რა უნდა ქალაქის მერად. ამას ყოველთვის ამბობდით, რო ჩავედით, პირველად ნახეთ, რომ ესე იგი აჭარაში ყველა უშიშროებიდან და პოლიციიდან იყო გამიკვირდა და ვიფიქრე, ეს რა არის? ჯერ ერთი ნორმალურ ქვეყანაში უშიშროების მუშაკს უამზადებენ, ის უშიშროებაში იყოს, იგი რა უნდა მას ქალაქის მერიაში. ეს ხო გახადეს რეალურად, ეხლა ვერავინ მეტყვის, რომ პირველად ვამბობ, საქართველოში ყველა არჩევნები, დამოუკიდებელ საქართველოში ყველა არჩევნები ჩაატარეს პოლიციელებმა და უშიშროებამ ძირითადში. შევარდნაძის დროსაც იყო ეს ასე, გაძლიერდა სააკაშვილის დროს, აპოგიას აღწევს ივანიშვილის დროს. ეს არის ქვეყნის წინსვლა, ეს არის ქვეყნის სვლა, ესე იგი პოლიციურ ოლიგარქიული ქვეყანა სააკაშვილის დროს იქცა ოლიგარქიულ პოლიციურ ქვეყნად ივანიშვილის დროს. აი ამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეს იქნება ქალბატონი ჩარკვიანი თუ სხვა ვინმე, რომლებიც ამას აკეთებენ, მათ უნდა დარეულობა ქვეყანაში. ანუ ეს რეალურად არის რუსეთის კგბ-ს პროგრამა. რუსეთის კგბ-ს პროგრამა არის ის, რომ სახელმწიფოს ხელმძღვანელობა, რადგან არ ელაპარაკება ხელისუფლებას, რუსეთის ხელისუფლებას და პრაქტიკულად იგდებს მასხრად და ჩვენთან აი ის, რასაც თუნდაც მთავარი აკეთებს, მთავარი სატელევიზიო ისე. ეს არის პრაქტიკულად რუსეთისთვის იმის უფლების მიცემა, რომ აკეთე რაც გინდა. ამის წინ სადღაც მოვისმინე საგარეო საქმეთა მინისტრი ლავროვი ამბობდა, გადაწყვეტილი იყო, რომ სავიზო რეჟიმი უნდა მოგვეხსნა და ამ დროს გამოვიდა ესე იგი მთავარზე, იცით ის გამოსვლები რა იყო, პუტინის ლანძღვა გინება, ვისთვის იყო ეს, არ უნდოდა ძალიან სერიოზულ უშიშროებას არ უნდოდა. კგბ-ს არ უნდოდა, რომ სავიზო რეჟიმი მოხსნილიყო, იმიტომ რომ დიდ ფულს აკეთებენ. დიდ ფულს ვიზებზე რუსეთის გარკვეული ძალები საქართველოში ფულს აკეთებენ, იგი მილიონერები და მილიარდერები გახდნენ იქეთ ადამიანები. ამიტომ იმ ძალებს არ აწყობდათ. იმ ძალებმა აალაპარაკეს თავარი წარმომადგენლები და ჩაიშალა ეს ხელმოწერს ამ მაგიდაზე რომ იდო თურმე ხელმოსაწერად გაჩერდა ეს. ერთხელ ეს ბატონო ვასაძემაც თქვა. ისე ვისთვის ყოფილა ეს სასარგებლო? ხალხისთვისაც წინააღმდეგო, იმიტომ რომ უამრავი ადამიანის და ესე იგი ახლობელი ყავს რუსეთში, იქედანაც აქეთ ჩამოსვლა, წასვლა, ყველაფერი ყოველგვარი ვიზის გარეშე და ასე შემდგომ. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ სირცხვილად უნდა ჩავთვალოთ ის, რომ ასე უდიერად ვეკიდებით რუსეთში და საერთოდ უცხოეთში მცხოვრებ ქართველობას, ემიგრანტებს და განსაკუთრებით ეხლა რუსეთს ელაპარაკობ, იმიტომ რომ თუნდაც
მოსკოვში საქართველოს ქართული ინტელიგენცია არის მოსკოვში ისეთი, რომ ვერც ერთი ხელისუფლება ვერ შეძლებს იმდენი კარგი საქმის გაკეთება საქართველოსთვის, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით დაწყებული, დამთავრებული ეკონომიკით და ბევრი რამით, როგორიც შეუძლია ამ ხალხს. ეს ხალხი ხო არაფრადაა ჩაგდებული. აბსოლუტურად არაფრად. ესე იგი, ინტელიგენცია, რომელიც არის ქართული ინტელიგენცია, რომელიც არის რუსეთში. ესენი უღირსეულესი ადამიანები არიან მედიცინაში და არა მარტო. რომელსაც დიდი საქმეების გაკეთება შეუძლია ქვეყნისთვის. კაცი არ აღმოჩნდა ხელისუფლებებში, რომ ეს ძალა, ეს უნიკალური ინტელექტუალური ძალა გამოიყენოს. ინტელექტუალური ძალა გამოიყენოს. და არა მარტო ეს მოსკოვშია. და ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, ვის აწყობს დღეს გარკვეულ ძალებს, რა თქმა უნდა, აწყობს, რომ ეს დაძაბულობა იყოს, არ აწყობს დალაგება ურთიერთობების რუსეთსა და საქართველოს შორის, საქართველოს დაძაბულება არ მინდა იმით გახდეს, მაგრამ აწყობს ძალიან ბევრ ჩვენს მეზობელს. თქვენ ხედავთ ძალიან კარგად, რომ აი მარტივ რამეს გეუბნებით. მარტივ რამეს. საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანელებს კოვიდის პერიოდში აზერბაიჯანის ხელისუფლებამ სესხები გაუნულა. ანუ რა სესხებიც ჰქონდათ ბანკების დაუფარა ყველაფერი. საქართველოს მოქალაქე აზერბაიჯანელებს. თავისთან ბევრი კარგი რამე გააკეთა ამ მიმართულებით, მაგრამ აქ უნიკალური. ამას საქართველოს ხელისუფლება არ ლაპარაკობს. მეტიც აზერბაიჯანის ხელისუფლება აზერბაიჯანის სკოლებს მიწები შეუძინა. შრომის გაკვეთილები შემოიღეს. ერთი დღე კვირაში შრომის გაკვეთილია. ესე იგი, ამ მიწაზე მუშაობენ, აკეთებენ, შრომის გაკვეთილი მთელი დღის განმავლობაში. თანაც ყოველ დღე აქვს რომელიღაც ჯგუფებს შრომის გაკვეთილი და ყოველ დღე მუშაობენ. პატარა გადამამუშავებელი წარმოება გაუკეთა საქართველოში. ეს გადამამუშავებელი წარმოება, რასაც სკოლას აძლიერებს ფინანსურად კიდე. და არა მარტო სკოლას. გესმით, როგორ მუშაობენ ისინი? სამაგიეროდ? ჭკვიანურად იქცევიან. მე გასაგებად ვამბობ ეხლა, რომ ჭკვიანურად იქცევიან, იმიტომ რომ აქეთ ხედავენ მარნეული, გარდაბანი, აქ ძალიან ბევრი ცხოვრობს მოსახლე აზერბაიჯანული და მსოფლიო მომლენებს უყურებენ, ხე არ გვეჩხუბებიან, მაგრამ აგერ რა მოხდა საგდრისთან დაკავშირებით ვიცით, რუსთავში უამრავ ბინებს ყიდულობენ. შეთხევით ხდება ეს ყველაფერი. ჭკვიანურად იქცევიან. ჩვენ სად ვიყურებით? ჩვენ რას ვაკეთებთ? ვის აწყობს დაძაბულობა არჩევნების დროს? საქართველოს დასუსტება აწყობს ყველას. გარდა ქართველებისა და გარდა საქართველოში მცხოვრების სხვადასხვა ერისა და ეროვნებების წარმომადგენლებისა. მინდა ვიფიქრო, რომ სულ გრძელად უყურებენ ისინი ამ მოვლენას, ამ პროცესს. და საქართველოს, როდესაც ჭირდება ერთობა, იმ დროს ვართ ყველაზე მეტად დაპირისპირებული. მსგავსი ლანძღვაგინება ტელევიზიებში და ეს თუნდაც ეს მერები, აი ყველგან რო ოპოზიციის აირჩიონ. ვინა ერთ საქმის გამკეთებელი ერთ დამანახა. ამათ მე ვიყავი ქალაქის მერი და ვიცი რას ნიშნავს ეს. ქალაქის მერობა ნიშნავს იმას, რომ საკუთარ თავს უნდა წაართვა თავისუფლებაც, პირადი ცხოვრებაც, ყველაფერი და თავშეწირული უნდა იყო. ვინ არის ეს ხალხი? რომელი ერთი ასეთი? მათ შორის ფულის კეთების მეტი ბევრს არაფერი უკეთებია, აგენტი რო იყო კაცი. თანაც აგენტი გახდა სააკაშვილის დროს, ამათ მერე და ესე იგი გადმოიბირეს თავისკენ. და ეხლა ქალაქის მერად უშვებენ. რამ შეგაყვარათ ეს მოღალატეები ხო? ესე იგი, ბიძინა ივანიშვილი საყვარელი ხალხია მოღალატე. აბა როგორ უნდა იფიქრო ეხლა, რომ კაცი, ესე იგი, სააკაშვილის პერიოდში გახდა უშიშროების აგენტი და ევალებოდა რა? დააკვირდი იმას, ის ჩაუშვი, გადაუღე იმას და ამ შემდგომ და რაღაც საშინელებები აქვს ნაკეთები, ხო? ეს ხალხი მერი ამ ხელისუფლებამ გადმოიბირა თავისკენ და ქალაქის მერად მიყავს ეხლა. გინახავთ ამაირი და ხალხო, ესე იგი, რას შვებით? აბსოლუტურად არა. მე მესმის ეხლა ამათ მეცნიერები რატო არ აწყობ? და მე მესმის ეხლა, რომ რატო იბძვიან იმისთვის, რომ არავინ არ მოვიდეს 18 კი ბატონო, არავინ არ მოვიდეს. მე უშიშარი ვარ და მივალ. იმიტომ რომ მე საქართველოზე ვფიქრობ. და მე ვიცი რომ რა უნდა ვთქვათ იქ და რაზე უნდა შევთანხმდეთ. რომ განახლებული ეროვნული მოძრაობის გარეშე ამ ქვეყანას მომავალი არ აქვს.
რომ ეს ხელისუფლებები ძველი და ახალი არც ერთი ეროვნულ მოძრაობაზე არ არის 15 პარტია რომელსაც ხელი მოაწერა იმას და დღეს მელაპარაკება ეროვნულობაზე გეი აღლუმების მოწყობას ხელი მოაწერა და არ აინტერესებს რა ხდება რიონის ხეობაში და არ აინტერესებს რა არის მეცნიერთა პროგრამა არ უნდა რომ გაუქმდეს პარტიების დაფინანსება ბიუჯეტიდან არ უნდა რომ დეპუტატებს მოეხსნას ესე იგი იმუნიტეტი არ უნდა რომ ესე იგი კორუფცია და ნეპოტიზმი ან ნაცისტების დაწინაურება გამოცხადდეს სახელმწიფო ღალატად ესენი არაფერი არ უნდათ არ უნდათ რომ სტუდენტის ფულს არ უნდა იხდიდეს სწავლების არც ერთს არ უნდა ეს არც ერთს ეს მეცნიერებმა გათვალეს უნიკალური 21 პუნქტია ხალხო რა ბედნიერება ის ვინც აიკითხა გონების თვალით იმ ადამიანს ვერც გააჩერებ ახლა ბევრია ჩვენ რეგიონებში დავარიგეთ გარკვეული ნაწილი თბილისში მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს და ამბობს იმას რომ ჩამოვალთ და ნუ კი ბატონო ჩამოვა ახლა ძნელია ადვილი არ არის ახლა როგორი ფასებია ყოველ დღე ძვირდება გუშინწინ პური რომ ღირდა 80 თეთრი დღეს ლარი და 10 თეთრი ღირს მინდა ვიფიქრო ალბათ ჩვენს მეზობელ მაღაზიაში სულ არ მინდა ვიფიქრო რომ ეს თელ საქართველოშია ეს ხო კატასტროფაა რომ რამდენიმე დღეში 30 თეთრით გაიზარდება პურის ფასი 30 თეთრით ეს ხო არა 30 თეთრი სულ ღირდა 1 კილო პური ეხლა 30 თეთრით იზრდება და ის რომელიც ღირდა 30 და 40 თეთრი რამდენიმე წლის წინ დღეს ღირს ლარი და 10 თეთრი სულში ხელში წაუჭირეს ხელი ადამიანებს ხელში გითხარით აგერ მაგალითი როგორ ექცევა ესე იგი ხელისუფლება აზერბაიჯანის ხელისუფლება ეროვნებით აზერბაიჯანელებს ცხოვრებთ საქართველოში როგორ ექცევა ვალებს უნულებს უპროცენტო სესხების აღებაში ეხმარება სკოლაში საოცარამეებს უკეთებს ხვალზე როგორ ვიქნებით ჩვენ მინ ვიკეთებს ამას მეცნიერები გაცილებით მეტ რამეს აპირებენ ვიდრე აზერბაიჯანის იმან გააკეთა აკეთა ვერტყვა ხელი მომმართოთ რო აკეთებენ ამას ჩვენს რო ვაკეთებდეთ ამას მაგრამ არ გიკვირთ ის რომ რატომ არ ხდება ამის პროპაგანდა არავის არ უნდა ამის პროპაგანდა ქვეყანაში რომ ასეთი ნაბიჯები გადადგა აზერბაიჯანს რას აკეთებს თურქეთი ფულს აძლევს ხალხს ოღონდ წაიღეთ პროდუქტები გაყიდეთ საქართველოში ჩვენ უდიდესი და გადასახადებით მოვკალით ჩვენი მეწარმეები და ეს მეწარმეები მონები კიდე დგანან ან ნაცმოძრაობის და ან ოცნების გვერდით ამადგან რა იქნება რომელი მეწარმე იქნება და რომელი ის იგი ნაცვლად იმისა რომ დადგნენ და კაცურად და დემოკრატია დააფინანსოს და არაპოლიტიკური პარტია ანუ ხედავთ აგერ რომ აი თურქეთთან როგორ არის სესხი ვის რამდენი აქვს ეს ცალკე საუბრის თემაა მე ვამბობ იმას რომ რატომ იდის ომისკენ ყველაფერი ეხლა რეალურად ეს ხელისუფლება იმისთვის რომ აზერბაიჯანელმა მოსახლეობამ ხმა მიცეს ამ ხელისუფლებას არ ნახულ დათმობებზე წავლიან აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან არ ნახულ უბრალოზე კი არა არ ნახულ დათმობებზე სააკაშვილის ეს აქტივობა არ ნახულ დათმობებზე წაიყვანს ამ ხელისუფლებას რუსეთთან აზერბაიჯანელების ხმები რომ იყოს ოცნების ყულაბაში არ ნახულ დათმობაზე უნდა წავიდნენ აზერბაიჯანის მოსახლეობასთან სომხეთის ხელისუფლებასთან არ ნახულ დათმობაზე უნდა წავიდნენ რომ სომხური მოსახლეობის ხმები მიიღონ გესმით რა ხდება ომი მეტი რა არის ომი არის რომ გართმევენ რაღაცას ხო ზოგი გართმევს ომით ჩხუბით ზოგი გართმევს ჩახუტებით ეს თურქული ის არის რა თუნდა ომი დღეს ჩაიხუტე და მოახჩვეო ეს ანდაზე კარგად აქვს ჩამოყალიბებული ჩვენ არა ვართ კარგ მდგომარეობაში და ამ დროს გამოჩნდნენ მეცნიერები კაცები ვაშკაცები თქვენს არ შეშინდნენ ხელისუფლებასთან და ესე იგი გააკეთეს ანალიზი მდგომარეობის ქვეყანაში გააკეთეს ქვეყნის პოტენციალი რისი გაკეთება შეიძლება და შეშველი ხელები დაწერეს პროგრამა როგორ უნდა შეიცვალოს სისტემა და ამას 10 წლის მერე კი არა 1 წელიწადში 2 წელიწადში რომ უნდა ამოქმედდეს ყველაფერი ესენი
და ხალხს უთხრეს ხო გიღალატეთ ყველა ჩვენ არ გიღალატეთ და მოვდივართ პროგრამით დავბეჭდეთ 130,000-მდე დარიგებულია ახალი პარტია უნდა დავბეჭდოთ კიდე დღეს ესე იგი ბატონი აკაკ კახაძე რომელიც შვილიშვილი ესე იგი დიდი აკაკი შანიძის ის გვეხმარება ჩვენ ამაში რომ ეს გაზეთი რომელსაც მე 5 თეთრად გვიბეჭდავს და მოიწვიეთ ის და უთხარით რომ იქნებ რაღაც ამ იმაზე მოგვეხმარო და აი და ნელ-ნელა გადავიხდით ამ თანხას და ამ შემდგომ ეს არ არის ამ შემთხვევაში თავარი ჩვენ ვამბობთ იმას რომ მივიტანოთ ეს ხალხთან ოღონ წაიკითხოს ნახოს ხალხს კითხვა დაავიწყდა უკვე ეს არ გეგონოთ თქვენ უბრალოდ თქვი კითხვა პირდაპირ ამბობენ ადამიანები ამას რომ კითხვა დაავიწყდა წიგნს მოაცილეს ხალხი ტელევიზია და ესენი კიდე ტელევიზიაში რა ხდება ყველანი კარგად ხედავთ ქართული ფილმი აი ის არის დიდი მოვლენაა რომ ქართული ფილმი გადიოდეს სამდე დიდი მოვლენა თურქული იცოცხლეთ თქო რატომ იმიტომ რომ ისინი პრაქტიკულად უფასოდ აძლევენ ფილმებს გესმით რასაკეთებენ ისინი ესე იგი ფულს აძლევენ თავიანთ მეწარმეებს ოღონდ გაიტანეთ გარეთ და საქართველოში წაიღეთ და გაგიდეთ რომ ეხმარებიან ყველას ვინც ბათუმში რამეს ყიდულობს პრაქტიკულად უპროცენტო წესს აძლევენ არ ნახულ დახმარებას უწევენ რატომ ხალხო ხო უნდა დაფიქრდეთ რატომ თავის ქვეყანაში რო არ ეხმარებიან ისე მოქალაქეებს და ჩვენსკენ მომავალს ვეხმარებიან რატომ ამაზე არ უნდა დავფიქრდეთ აი ამიტომ არის განახლებული ეროვნული მოძრაობის დრო და ეს ვისაც გული ტკივა ვინც კაცია ვინც ადამიანია მივაწვინოთ რა ერთმანეთს ხმა რომ ჩვენ მართალი ვიყოთ ამ ხალხთან და უთხრათ რომ ჩვენ 18-ში 5 საათზე იქ სადაც იდგა დავით აღმაშენებლის ძეგლი და რომელიც გაიტანეს და დიდგორის ომს არ გვახსენებინებენ სერიოზულად და როგორ აღინიშნა დიდგორის 900 წლისთავი რა იყო ეს ეგ დიდგორზე აღინიშნა მარტო მაშინ როდესაც თელ მსოფლიოში ნორმალური ხელისუფლება გააკეთებდა იმას რომ დავით აღმაშენებელმა იხსნა დიდგორის ომით ევროპული ცივილიზაცია დასავლური ცივილიზაცია გადაგარჩინათ მაგრამ რადგან თურქ-სელჯუკები დაამარცხა ამიტომ როგორ შეიძლება თურქეთს ვაწყენინოთ რა წენინებაზეა საუბარი ეს ისტორიული ფაქტია ხო სტალინი არაო იმიტომ რომ მასონებს 50 წელი გადაუწია თავის პროგრამის ისა და ამის გამო ურტყამენ თავში და ჩვენც აი ასევე ასე იგი აი გავხდით ამის ისა აქეთ ახლა დავით აღმაშენებელი იმის გამო რომ აი აქეთ ესენი მოდიან ირანი უნდა გამოცხადდეს 10-15 წლის შემდგომ დასკვნაც აიკითხეთ გაეროს დასკვნებია რომ 15 წლის შემდგომ მაქსიმუმ 20 წლის შემდგომ უდაბნო იქნება 2/3 მოდიან ყიდულობენ ჩვენთან ასე იგი ბინებს კულტურის მინისტრის მოქმედ მოადგილესაც კი დღეს მოქმედ მოადგილეს კულტურის მინისტრის ბინა აქვს ნახეთი საქართველოში უბნები და სოფლები კეთდება მათი ეს რატომ იმიტომ რომ ხელისუფლებამ შემდგომ არჩევნების დროს მიიღოს იმათი ხმები ამ არჩევნებს ეწირება საქართველოს ეს არის ომის გზა ჩვენ კარგავთ ტერიტორიებსაც კარგავთ ხალხს ჩვენი ხალხი იძულებულია წავიდეს ქვეყნის გარეთ იქ კიდე არავით არ ინტეგრაციაზე ლაპარაკი არ არის და იქ არ გვეხმარებიან ჩვენ რომ ინტეგრირება მოხდეს ის სადაც ჩავიდნენ და გუშინ თქვი და ვიმეორე აი ნახეთ რა კომენტარები გააკეთეს ხალხო რა არის ესე იგი გასაოცარია პირდაპირ ერთ ადგილზე ერთი საელჩოს მიმართ კეთილი განწყობა არ ჩამოყალიბდა ერთ ადგილზე ერთი საკონსულოს მიმართ კეთილი განწყობა არ ჩამოყალიბდა ესე იგი რა მდგომარეობაა ესე იგი ბედის ანაბარაა მიტოვებული ქვეყნის გარეთ წასული 2 მილიონი ადამიანი თვითონ უნდა გაიკვლიოს გზა თვითონ და ვიმეორებ რომ ეს პროგრამა ემიგრანტთა განწყობა გადაძახილი მომავლის საქართველოსთვის ჩვენ გამოვაქვეყნეთ ესე იგი 2005 წელს იმის შემდგომ გარკვეული სრულყოფა განიცადა
და ამაში არ არის ის რაც გავაკეთეთ რომ 40 ქვეყანაში პატარა შტაბების შევქმნით ზოგან ჩავედით ზოგან ტელეფონით ერთი თეთრით არ მოგხმარებია და არც გვითხოვია არც ერთი ემიგრანტისთვის დღეს დადგა ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი აქ უნდა არნახულად გავერთიანდეთ ყველანი ჩვენ უნდა ვიმეგობროთ ყველასთან მაგრამ არჩევნების გამო არავითარი კომპრომისები არავით არის კომპრომისები არჩევნების გამო ეს არ არის არჩევნები ეს არის ქვეყნის დაკარგვა გვართმევენ ქვეყანას ჩვენ გვართმევენ და ჩვენი პოლიტიკოსების ხელით ეს მდგომარეობა ანალიზი რომელიც ჩვენ გვაქვს მართლაც დაძაბულია დღეს ესე უჭკვიანესი კაცი გახლავთ და როგორც პოეტი ამავე დროს ძალიან საინტერესო დავით შემოქმედელი რუსთაველის საზოგადოების პრეზიდენტი რუსთაველის საზოგადოება ეს უნიკალური და საოცარი რამ თქვა რომ რუსთაველის იუბილე ჰქონდა ნუ ვიცი ამ იუბილეს ვესწრებოდი კიდევაც ესე იგი რუსთაველის თეატრში არ მივიდა არც ერთი ტელევიზია არც ერთი დღეს მაგალითი გავიხსენეთ რომ ტელევიზიებს ურეკავენ და ეუბნებიან და გაზეთებს რომ აი ვთქვათ დიდ ქალბატონთან ანა კალანდაძესთან დაკავშირებით რაღაც იყო საჭირო შოთა ნიშნიანიძესთან მუხრა მაჭავარიანთან არა მაგრამ პოლიტიზებული პოეტს ვიღაცამ ძაღლმა თუ რაღაცამ ყურზე უკბინა მთელი ტელევიზიები იმ დღეს 15-20 წუთიან სიუჟეტებს აკეთებდნენ მაჭავარიანი არ გვინდაო შოთა ნიშნიანიძე არ გვინდაო ანა კალანდაძე არ გვინდაო ის კი გვინდაო ეს არის საქართველო რაიონში რო ჩავიდოდა ჩვენ როდის რომ საქართველოში უჭირდა გადაადგილება მაშინ მივიწვიეთ მუხრან მაჭავარიანი და ფეხით ვიარე ქალაქის ცენტრში ყველგან და მთელი ქალაქი ცხოვრობდა იმით რომ მუხრან მაჭავარიანია სტუმრად ქუთაისში დღეს გინდა დიდი პოეტი ჩასულა გინდა დიდი მეცნიერი ჩასულა ვიღაც ფულის ტომარა აზის ყველას და ყველაფერს თავზე ესაა საქართველო უამრავ რამეზეა დაფიქრება საჭირო ვინმეს ვებძვით ჩვენ ფაქტს ვამბობთ ხო ფაქტი გითხარით რა გაუკეთა აზერბაიჯანელებს ვინც აქ ცხოვრობენ საქართველოში აზერბაიჯანის ხელისუფლებამ რას უკეთებს სკოლის მოსწავლეებს აზერბაიჯანის ხელისუფლება რას უკეთებს მეწარმეებს თურქეთის ხელისუფლება რას უკეთებს იმ ხალხს ვინც ბინებს ყიდულობს აქეთა როგორ ეხმარება პატარა ქვეყანა ვართ ხალხო ჩვენ პატარა ქვეყანა და რატომ ასე როგორ შეიძლება შეშინებულია ყველა ზოგს კომენტარის დაწერა ეშინია ზოგს რაიონში გამოჩენა ეშინია ზოგს რაღაცა და ერთმა მითხრა დღეს აი ყველაზე ცუდი ვინ არის რომელიც ამბობს არაფერი გამოვა ყველაფერი გამოვა ტრისას რო ეს ხელის ნაციონალური მოძრაობა და ოცნება გაგრძელდა საქართველოში არც ოცნება აქვს საქართველოს მომავალი რომ პარტია და არც ნაციონალური მოძრაობა თავის ნამსხვრევებით ერთის და მეორეც უბედურება ამ ქვეყნისთვის საქართველოს მომავალი არის მილიარდერშია და არც კურჩის ბელადში საქართველოს მომავალი არის განათლებულ ადამიანთა ხელისუფლებაში ჩვენ ამისთვის ვიბრძოლებთ 1 ვიქნებით 5 ვიქნებით 10 ვიქნებით 20 ვიქნებით 30 ვიქნებით ამისთვის ვიბრძოლებთ დამწვარა ყველა სკამი და დამწვარა ესე იგი რა პოლიტიკურ პარტიებზეა ლაპარაკი რისი პარტიები ისინი რა დაადასტურა დღევანდელმა ცხოვრებამ მარტივი ფორმულა გითხრა ის რასაც ჩვენ ერთად ლაპარაკობდით რომ პარტიებში არის ზნეობის დეფიციტი ზნეობრივ ადამიანებში პარტიების მიუღებლობა როგორი კანდიდატები დაასახელეს რა გონიათ არ უნდათ უკეთეს დაესახელებენ არ შედიან სიებში აღარ უნდათ ამ პარტიებთან ურთიერთობა ეს რა არის ეს აწყობს ამ პარტიებს ეს აწყობს ამ ხალხს იმიტომ რომ ჭკვიანი ხალხი უარს ამბობს პარტიების შეცვლაზე და არჩევნებში მონაწილეობაზე მაგის ნერვები მაქვს მაგის ისინი მაქვს და გაიხსნა ასპარეზი ამ უნიჭობას ქვეყანაში და ამ არჩეული ამ
აი როდესაც ჭკვიან ხალხს არ უნდა პარტიაში ესე იგი არჩევნებში მონაწილეობა და იბრძვიან იმისთვის რომ მოიპოვონ უფლება საკრებულოს თავმჯდომარეობა, საკრებულოს წევრობა თუ ქალაქის მერობა და ვინ არიან ესენი. აი ზოგიერთები მე ვინც ვიცი ხა იმერეთიდან ვინც ვიცი, ნუ არ ვიცი. ეს რამ გადაგაგვარად პარტიები ეგრე. რამ გადაგაგვარად. სად პოულობთ ამ ხალხს? სად პოულობთ ამ ხალხს? ეს მაინტერესებს ერთ. და ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც აი ეს პარტიის ლიდერები კიდე ქვეყნის მასშტაბით, ნუ აი ხანდახან ფიქრობ იმას, რომ ერთ შვენიერ დღეს მართლაც უნდა ისეთი დიდი აღზრდილი გავაკეთოთ, უნდა ვთქვათ, რომ მხოლოდ მაჟორიტარული არჩევნები ყოველგვარი პარტიების გარეშე ამ ქვეყანაში წააქციეს ქვეყანა, დააგდეს მიწაზე ქვეყანა. ან ისეთი პოლიტიკური ძალა უნდა შევქმნათ ყველამ ერთად ერთობით, რომელიც იქნება ხალხის ინტერესების გამომხატველი. ეხლა იტყვით, ყველა პარტია ამას ლაპარაკობს. ანალიზს გეუბნებით. ნათელაშვილის ოფისში ისხდნენ. ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ყველა ერთნი იყვნენ. და ძმობას ეფიცებოდნენ. არჩევნები რო დადგა, ანუ სკამისთვის ბრძოლა რო დადგა, მტრები გახდნენ ერთმანეთის. ამათ უნდათ საქართველოს და ამის იმედი გვაქვს ჩვენ. რაიმე ვთქვი არასწორი. გახსოვთ როგორი იყო ჩვენ შევინარჩუნებთ ამ ერთობას და აი ჩვენ ესე ვარ და ჩვენ ისე ვარ და მე კი მეცინებოდა ვიცოდი ვინ ლაპარაკობდა და ვინ არიან ესენი. გარბოდნენ ზოგი აბაშიძესთან, ზოგი ბადრი პატარკაციშვილთან, ზოგი შევარდნაძესთან, ფული სადაც იყო, ზოგი ხაზარაძესთან მირბის ეხლა ივანიშვილთან, ფული სადაც იყო იქ. ფუქტკარი ვერ აგნებს აი ყვავილს ისე რომელიც მისთვისა სასიამოვნო და ჩვენთვის შემდგომ კარგი ისე როგორც ეს პოლიტიკოსები აგნებენ ფულიანებს. ფულებს არიგებს აი ყველა ეს ვინც არის და პარტიის რიგებში რო შევიდნენ და რაღაც ის იყვნენ ესე იგი გახარიათი დაწყებული ყველა ფულს არიგებს. საიდან ეს ფულები? ხალხში ფული არ არის. კულტურაში ფული არ არის, ხელოვნებაში ფული არ არის, მეცნიერებაში ფული არ არის. ფული სად არის? ურიგებენ გაჭირვება ისის პოლიტიზებული გადაკიდეს ხალხი ერთმანეთს. ჩემ მეზობელს რატო აძლევ დახმარებას, მე რატო არ მაძლევ? გესმით სად მიიყვანეს ქვეყანა? გათიშეს სოფელში, მეზობლები, მეგობრები, პოლიტიკაა ისეთი, რომ დააპირისპირეს ყველა ერთმანეთთან. ეს არის ყველას ომი ყველას წინააღმდეგ ქვეყანაში. როგორ შეიძლება ქვეყანა დადგეს ასეთ სიტუაციაში ფეხზე? რა შეთავაზეს მეცნიერებმა? სრულიად სხვა. სრულიად სხვა 21 პუნქტის იმით. გაგონება რო არ უნდა ხელისუფლებას, გაგონება რო არ უნდა ვთქვათ ოპოზიციას, რატო? იმიტომ არცეც აწყობს, არც მეორეს არ აწყობს. ყველას აქვს თავისი ტელევიზია და სააგიტაციო პუნქტად იქცა. სააგიტაციო ყუთია უბრალოდ, აგიტ პუნქტია რა, ტელევიზიები დღეს ეს არის აგიტ პუნქტები. პარტიების აგიტ პუნქტები. პარტიების აგიტ პუნქტები გააკეთებენ საქართველოსთვის კარგ რამეს. როდესაც ჩვენ შემოგთავაზეს რომ აი ერთმა ძალიან საინტერესო პიროვნებამ შემოგთავაზა რომ აგერ ვარ და მოდიო და თქვენ მე ვთხარი მე რო იქ რომ მოვიდე ანალიზით და ყველაფრით ერთ-ერთი წარმატებული გავხდები და ყველაფერი, მაგრამ მე არ შემიძლია გაერთიანება ჯგუფთან ვინმეს წინააღმდეგ. მე შემიძლია გაერთიანება საქართველოსთვის. მე არავისთან არ გავერთიანდები ივანიშვილის წინააღმდეგ და არავისთან არ გავერთიანდები სააკაშვილის წინააღმდეგ. ჩემთვის სააკაშვილი როგორც პოლიტიკოსი არ არსებობს და ივანიშვილი როგორც პოლიტიკოსი არ არსებობს. ესენი არიან ერთი არის ბიზნესმენი და კი ბატონო იმ სფეროში შეუძლია რაღაც ისიც მიკვირს ამაზროვნებით რაც მან პოლიტიკაში გააკეთა როგორი შოვა ფული და მართლა სხვისი ფული ხო არ არის ეგ და რაც შეეხება სააკაშვილს ეს არის სათამაშო იმ ძალების ხელით ვინც გაზარდა ეს ჩემთან რო დადიოდა და მეუბნებოდა $25,000 ჯიბის ფული ვექნება და შენ წამოდი აქო და დამიჯდეს ერთემ ელაპარაკოს და ყველაფერს რო ვიტყვით ხო გახდება ნათელი მაგრამ ის აწყობს ეს არავის არ აწყობს ხო რა სააკაშვილი არ წერდა გაზეთში რომ შენ იყავი პრეზიდენტობის პირველი კანდიდატი და მე და აი როგორმე ამათ ყველას აი მე ვთხარი მაშინ რომ მე არ მაინტერესებს ხვების წინააღმდეგ ბრძოლა არ არის ეგ
სხვის წინააღმდეგ კი არ უნდა იბრძოდეს, საკუთარ თავზე უნდა იმარჯვებდეს. სააკაშვილი არის პიროვნება, რომელსაც არ შეუძლია საკუთარ თავზე გამარჯვება და მუდმივად ებრძვის სხვას. და ეს გონიათ რომ გმირია. დღეს ჭირდება უშიშროებას, ასაც ის აკეთებს. უშიშროებას. მე დღეს მეცნიერთა გუნდში გავაკეთე განცხადება, რომ აი მაგრად უნდა დავდგეთ მეცნიერთა გუნდი და მართლა ხალხს იმედიც უნდა მივცეთ, 18-ში უნდა შევძლოთ ეს. მით უფრო რომ პირველ საათზე უკვე ვიწვევთ ცნობილ ადამიანებს, დარწმუნებული ვარ, ვერ მოვა. ყველას გაეგზავნა წერილი, ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილის, ბატონ რომან რურუას, ბატონ გიორგი კანდელაკს, ცნობილ სპორტსმენებს, ხვებს, ბევრს, გაეგზავნა ძალიან ბევრ საინტერესო მწერალს, მეცნიერს, რობერტ სტურუას გაეგზავნა და გაეგზავნა ბატონ რეზუა მაშუკელს. რა წერილებზია იქ ლაპარაკი? აი დღეს ერთმა პიროვნებამ თქვა თუ არ მოგწონთ რა, მოწონებაზე კი არ არის ლაპარაკი, იმ წერილში წერია. ივანიშვილის გვერდით რომ დგეხართ, ეს არის თქვენი შეცდომა. ხალხის გვერდით დადექით. ასეთი გაჭირება ხალხში არ ყოფილა. და ამ ინტელიგენციას ჩვენ იმ წერილით ხმამაღლა უთხარით. ინტელიგენტი არის ის, ვინც დგას ხალხთან, ვინც ხალხს იცავს ხელისუფლებისგან და არა ხელისუფლებას ხალხისგან. და გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებას და მე თავს მოვიკლავდა, აი ივანიშვილია ჩემთვის. ყავდეს ვინ ახარ შენ, ვინ რას წარმოადგენ, ხო გადახაზე შენი ხელოვნებას და შემოქმედებას ხო გადახაზე იმის. ვინა ივანიშვილი? 5 წლის შემდგომ, 10 წლის შემდგომ ნახოთ რა იქნება ეს. და ვინ იქნება ქვეყნისთვის? ისიც კი რაც ის გააკეთა ქველმოქმედება, ისიც კი დავიწყებას მიეცემა ისეთი უბედურებები. მარტო ოქროს იმის აფეთქება იყოფა, მისი ავტორიტეტის გასწორებას მიწასთან. გერმანელები ტიროდნენ ამას, ნუ ააფეთქებთო, არა, პული უნდა ვიშოვო და უნდა ავაფეთქოვო. კლიტო წარმოების იმათ აქცია ქვეყანა და რიონის ხეობაში გესი უნდა აგვიშენონ, იმიტომ რომ მათ პულები აკეთონ. ეს სიტუაცია არის რთულზე რთული. დღეს პოლიტიკოსი არის ის, ვისაც შეუძლია თავშეწირვა ხალხისთვის. სკამისთვის ბრძოლა არ არის პოლიტიკოსობა დღეს. ხალხისთვის ბრძოლა. როგორ უნდა აი გითხარით გუშინს და გავიმეორებ, აი მითხარით რომ ეკითხებიან რაღაც პარტიებზე ყველას პასუხობ ამ იმას, რომ როგორ თამაშ ბიძინა ივანიშვილთან რომ იყავი და მილიონებს რომ იღებდი. დღეს რო გამოდიხარ და ბიძინა ივანიშვილს ლანძღავ. შენ ბიძინა ივანიშვილს კი არ ლანძღავ, ამით ლანძღავ საკუთარ თავს. მე ბიძინა ივანიშვილი რომ თვლიდი რომ არ იყო პოლიტიკოსი, არ მისულვარ ეგ. და თვლი რომ ეს იყო ჩემი ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი ნაბიჯი და მის მიმართაც პატივისცემა. მივწერე კიდევაც რომ არ არის თქვენი საქმე პოლიტიკა თქო. და ხშირად ვახსენებენ ქალბატონ ნაბახტეველს, ეს გამოიტანონ ის ჩანაწერი, რომელიც კაბინეტში მე მომპარეს. მაგრამ მას ხუავს ეს. მაგრამ მე ხო ვიცი ზეპირად რაც ვილაპარაკე. მე ვილაპარაკე, სხვა ვილაპარაკნია. მოდის დრო ის, მაგრამ არჩევნებამდე არ მინდა ესო თქვა. აი ასე ებრძვიან ქვეყანას. ასე მიყავთ ქვეყანა ომისკენ. აი ახლა აგერ ავიღე ანალიზი, რომელიც დევ ჩვენს გვერდზე და არ მინდა რომ ანალიზი გაკეთდა და თანაც მუხრანის საოცარი ლექსი. გახსოვთ გუშინ საუბრობდი. ვინც ილხენს ახლა უფრო ცოდუა, ვიდრე ის ბევრი, ახლა ვინც ტირის. ამ გვარში დღეს რომ საქართველოა, არც სიცოცხლე ღირს და არც სიკვდილი. აი ეს მდგომარეობაა. მაგრამ რომ იყოს დღეს ბატონი მუხრან მაჭავარიანი ცოცხალი, მაგრად დადგებოდა თვითონაც და იტყოდა რომ სიცოცხლე ღირს და სიკვდილი ამ ქვეყნისთვის. შემაწუნებელი სიტუაციაა რომ გააკეთებ ანალიზი და აი რას ნიშნავს, რომ საშუალო სამსულიანი ოჯახის ყოველთვიური შემოსავალი 1000 ლარის ფარგლებშია. სამარცხვი. ერთი კაცის საარსებო მინიმუმი 1100-1300-ია. სამსულიანი ოჯახი 1300, ესე 1000 ლარის ფარგლებში, ანუ ერთი კაცის საარსებო მინიმუმი არ აქვს სამსულიან ოჯახს. აი რეალური მდგომარეობა ქვეყანაში. გავაგზავნოთ მე. ახლა დაბადებული ქართველის ვალი
საშუალო ოჯახი 3 წლის შემოსავალს უდრის. ანუ დღეს სამსულიანი ოჯახი, რომიანგარიშით რომ მათი შემოსავალი არის 1000 ლარი, 3 წელი 36 თვე, 36 თვე გამრავლებული 1000, 36000 ლარის ვალით იბადება ახალჩობილი. 36000 ლარის ვალით, 12000 დოლარის ვალით. ჩვენ ყველას დღეს 12000 დოლარი ვალი გვაქვს. თუ გავყოფთ სახელმწიფო ვალს საქართველოს მოსახლეობაზე. მემკვიდრეობა ხედავთ როგორც უტოვებ ჩვილებს. ეს მართლა საშინელია. უსაშინელი სიტუაცია. 1000 ლარი იმ შემთხვევაში თუ პროდუქტებში, წამლებში, კომუნალურ გადასახადებში და ბენზინში არც ერთ თებს არ დახარჯავენ. ეგ წარმოიდგინეთ, ეს 1000 ლარი იმ შემთხვევაში აქვს შემოსავალი თუ პროდუქტებში, წამლებში, კომუნალურ გადასახადებში, ბენზინში არც ერთ ხარს არ დახარჯავენ. რჩება ერთი გზა, ამ სიტუაციას გაეცალოს და ქვეყნიდან წახვიდე, დედაბუდიანი. ემიგრანტებს კი ეს არ ეხებათ, ისინი არარეზიდენტები არიან და კომუნალური გადასახადების გარდა არაფერს არ იხდიან. დაზღვევის ბადის 80% რეაბილიტაცია მთლიანად ჩვენთანაც ფასიანია. უცხოელს შეუძლია ყოველგვარი დაბეგვრის გარეშე ყოველთვიურად 10000 დოლარი შემოიტანოს, რაც მისთვის არაფერს არ წარმოადგენს. ყიდულობს ყველას და ყველაფერს, არავით არ იბეგრება. 10000 დოლარი შემოაქვს, არ იბეგრება. მთელი სიმძიმე აწვება ქვეყანაში ქვეყნად დარჩენილ 1.5 მილიონ მოსახლეობას, რომელსაც არაფერი არ გააჩნია. იმანაც თავი რომ აარიდოს ყოველგვარ საგადასახადო ვალდებულებებს, ამჯობინებსო სულ მცირე გასამჯელოს დათანხმდეს საზღვარგარეთ, ოღონდ არაფერი არ იხადოს თავის ქვეყანაში. იმიტომ კი არა რომ არ უნდა, იმიტომ რომ საშუალება თეორიულად არ გააჩნია. ყველაფერს თავი დაანებო, ზეგი საშემოსავლო გადასახადია 20%-ის ფარგლებში ხოლმე. საშემოსავლო გადასახადი. მეხუთეც ართმევ ადამიანს. ხელფასაზლებ ისეთ რომ ეს არის სამარცხინო. და საშემოსავლოს ართმევ მაშინვე 20%-ს. თუ ჩვენზე გაბრაზებულმა ევროპამ, ნახეთ ანალიზი, ვიზა ლიბერალიზაცია შეაჩერა და ჩვენი ემიგრანტების ნაწილი მაინც უკან გამოუშვა, მაშინ გველოდება ან ხანგრძლივი ტოტალიტარიზმი, ხალხის ღელვა რომ შეაჩერო, ან რევოლუციური სიტუაცია, რომელიც საერთოდ დაღუპავს, ან უპირობოდ რუსეთის გუბერნიად გადავიქცევით. სადაც ღატაკი მოსახლეობის უმრავლესობა რუსულ პენსიას 150 დოლარის ფარგლებში და უმუშევრობის სანაზღაუროს 1000 დოლარის ფარგლებში სიხარული დათანხმდება. რუსეთში ეს არის. უმუშევარს 100 დოლარი თვეში და 150 დოლარიდან იწყება პენსია. ანუ პენსია იქ აღწევს, რომ ვიანგარიშოთ ეს დაახლოებით 500 ლარის ფარგლებში არის მინიმუმი. და მოხდება ესეთი რამ, ხომ? აი რატომ ვამბობ მე იმას, რომ რუსეთის სპეცსამსახურების ინტერესებშია ის გააქტიურება და ძალიან კარგად ხედავ და ვიცი ძალიან კარგად, ვინც აქტიურობს ამაში და ვინ არიან ესენი ყველანი რუსეთის სპეცსამსახურების წარმომადგენლები არიან. რუსეთის სპეცსამსახურების წარმომადგენლები არიან საქართველოში. მათ უნდათ საქართველოში დაძაბულობა. პოლიტიკური პარტიები მხოლოდ დაძაბულობის პერიოდში შოულობენ ფულსაც, სკამებსაც, ვის არ აწყობს დღეს დაძაბულობა? მხოლოდ ქართველ ხალხს. მეცნიერებმა ეს გულახდილად და გულწრფელად უთხეს ხალხს. გულახდილად და გულწრფელად. დღეს ჩვენს ამ შეხვედრებზე დღეს გამოკვეთილად ითქვა, ეს საარჩევნო სისტემა არის კატასტროფული. და მეცნიერებმა დღეს მიიღეს გადაწყვეტილება, რომ რამდენიმე გვარი დასახელდა, რომელიც მონაწილეობას მიიღებს და უნდა შეიქმნას იდეალური საარჩევნო სისტემის პაკეტი. ჩვენ ისე უნდა გავაძლიეროთ სახალხო მოძრაობა, განახლებული ეროვნული მოძრაობა, რომ ჩვენ უნდა ვაიძულოთ პოლიტიკური პარტიები, რომ მაგარი და ძლიერი ექსპერტების მიერ დაწერილი საარჩევნო კოდექსი, ანუ ესე იგი როგორც იტყვიან, იდეალური საარჩევნო სისტემის პაკეტი, რომელიც იცი რას ნიშნავს, ვინც იმარჯვებს
და ვინც ამას იღებს, მან იცის, რომ სამუდამოდ კი არა, შეიძლება ხვალვე გადაირჩიო, როგორც ეს ამერიკაში მოხდა. ისეთი კონსტიტუცია შეიმუშავეს, რომ პირველივე ემა შეეწირა ის ხალხი, ვინც ამ კონსტიტუციის ავტორები იყვნენ, მაგრამ ამერიკა არის ძლიერი ქვეყანა. დღეს ჩვენ ვთქვით იმის თაობაზე, რომ თანამესაკუთრედ მართლა უნდა გავხადოთ ყველა, მაგრამ არა ის უკეთეს ფორმულა სპეციალისტებმა ექსპერტებმა შემოგთავაზეს. ბუნებრივი რენტა, არა ის რომ მოგების 80%, ბუნებრივი რენტა 10-15% პარლებში შეიძლება 20% პარლებშიც იყო, ამას დათვლა უნდა. დღევანდელი წინააღმდეგობა ძალიან კარგი. ანუ ეს არის თანამესაკუთრედ ხდება 18 რიცხვში ჩვენ მოედანზე ვიღებთ გადაწყვეტილებას და ვამბობთ, რომ საქართველოს ყოველი მოქალაქე ხდება თანამესაკუთრე იმისა, რაზეც უწმინდესმა და უნეტარესმა ბრძანა მიწა და ესე იგი ბუნებრივი სიმდიდრეები ეკუთვნის ხალხს, მასა და იქედან ბუნებრივი რენტა უნდა განაწილდეს ხალხზე. და ეს იქნება სერიოზული შემოსავალი. სერიოზული შემოსავალი. ჩვენ დღეს შევთანხმდით იმაზე, რომ გასაგებია არჩევნებია, გასაგებია ხელისუფლებას არ უნდა 18-ში არავის შეკრება, არც ჯერ პასუხიც არ მოგწერა. გასაგებია, რომ არავის არც ოპოზიციას, არც ხელისუფლებას ეს შეკრება არ უნდა, მაგრამ გამოჩნდებიან კაცები, გამოჩნდებიან რაინდები, გამოჩნდებიან კარგი ადამიანები და მოვლენ ამ შეკრებაზე. მაგრამ ჩვენ ამით კი არ ვამთავრებთ ამას, მაშინ ვიწყებთ. ვიწყებთ ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. და ჩვენ ხმამაღლა ვიტყვით იმ დღეს, რომ ვადამდელი არჩევნების მთავარი საყრდენი გახდება მეცნიერების პროგრამა. იმიტომ რომ მეცნიერები ასახელებენ პროგრამას, რომლის გაკეთება რეალურია, მაგრამ ამ ხელისუფლებას ამის არც თავი აქვს და არც უნდესო გააკეთოს. ამიტომ ხალხი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ხელისუფლება, რომელიც არ შეასრულებს აი იმ გადაწყვეტილებას, რომელსაც მიიღებს ხალხი, აი ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს. რა არის ეს? ძალიან მარტივი რამ. ამერიკის კონსტიტუციაში როდის ჩაიწერა კონსტიტუცია რომ მიიღეს 300 წლის წინ, მაშინ ჩაიწერა, რომ ამერიკის ხელისუფლება არის ის, რომელიც იცავს ადამიანის ბუნებით უფლებებს. ეს ბუნებითი უფლებების ნება იტალიებიდან წამოიღეს მათ. და ესე იგი, მას დაარქვეს კიდე სხვა სახელი იყო ღირსების, ისინი და ეს სამოქალაქო ღირსების პროგრამები, ესეც იტალიელებიდან წამოიღეს. ვიმეორებ, რომ ამერიკის ხელისუფლება არის ის, რომელიც იცავს ადამიანის ბუნებით უფლებებს. რა არის ეს ბუნებითი უფლებები? სიცოცხლის უფლება, სიტყვის უფლება, საკუთრების უფლება და უკეთესი ცხოვრებისაგან მისაღების უფლება. სიცოცხლის უფლებიდან გამომდინარე, ეს არის ყველაზე პრინციპული პუნქტი, რომელსაც იმ დღეს ხელის აწევით უნდა მივიღოთ. ესე იგი, და ყველამ უნდა დააფიქსიროს, ვინც ვართ იქ ჩვენ, რომ მომავალში გავაგზავნოთ ეს და როგორც იტყვიან, ან ვაიძულოთ ხელისუფლება გააკეთოს ის, რაც ხალხს უნდა, ან შევცვალოთ ის ხელისუფლება და მოვიდეს მხოლოდ ის ხელისუფლება, რომელიც ამას გააკეთებს. ბუნებითი უფლებები და სიცოცხლის უფლებიდან გამომდინარე. ადამიანს უნდა კონდეს საცხოვრისი, გადახურული, ადამიანს უნდა კონდეს საარსებო მინიმუმი, არა ის, რომელსაც თვითონ ამბობს, არამედ ის, რომელიც დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ იქნება გათვლილი. მესამე, ადამიანს უნდა გქონდეს გარანტირებული სამედიცინო მომსახურება. დღეს ყველაზე მძიმე ადამიანისთვის არის დიაგნოსტიკა. ჩვენ პირველ ნომერს აკითხეთ ვაკეთებ დისპანსერიზაციის საკითხს. ის უნდა იყოს უფასო. წელიწადში ყველა ადამიანი როგორც წესი უნდა გადიოდეს დისპანსერიზაციას. რომ ადამიანმა ეშინია დღეს მისვლა დიაგნოსტიკაზე, იმიტომ რომ ფულია გადასახდელი ბევრი. და 1, 2, 3 რაი რო გაიგოს თავის დროზე რა ჭირს, შეიძლება რომ ადვილად ჩვენ ამით გვიძვირდება მედიცინა. კიდევ უფრო მეტ ფულს ხარჯავთ. იმიტომ რომ ადამიანი ვერ მიდის და დიაგნოსტიკას ვერ იკეთებს და მარტივი ავადმყოფობა ურთულდება. ამიტომ ჩვენ ვლაპარაკობთ სრული სამედიცინო გარანტიაზეა ლაპარაკი. და მეოთხე საკითხი ეს არის თანამდებარი უფლებები განათლების მიღების. აი ესე როგორ არის, რომ წავიდა გაუშვა კემბრიჯში თუ სხვაგან სასწავლებლად, იხდის 100,000 ევროს წელიწადში. უამრავი ადამიანია ასეთ საქართველოში,
ფულის ტომრები და ამ ხელისუფლებასთან დაკავშირებული ადამიანები 100,000 ევროს რომ დარეკო იქ და ვინმეს უთხრა და დაელაპარაკო ლექტორს გეტყვის რომ ესე იგი არაფრის წოდნიაო სამაგიეროდ ამ ფულით მიიღებს ამ დიპლომს ჩამოვაკ და მე უკვე აი ვითომ ვიღაცა არის და დაამთავრა კემბრიჯი არავითარი განათლება არ გააჩნია მას ჩვენი ქართული უნივერსიტეტების დიპლომების ფასი უნდა გავზარდოთ ვისაც გვაქვს ის და ვინც მივიღებთ მომავალში და სწავლება უნდა იყოს ძალიან ღირსეული და სწავლება ამ ჩვენი პროგრამის მიხედვით უფასო უნდა იყოს და როდესაც დაამთავრებს სტუდენტი ისეთ ხელისუფლება უნდა ყავდეს ქვეყანას რომ სამუშაო ადგილებს ქმნიდეს და რომ დაიწყებს ადამიანი სტუდენტი რომ დაამთავრებს და დაიწყებს მუშაობას თუ საარსებო მინიმუმზე 10-15%-ით მაღალი იქნება მისი ხელფასი აი იმ შემთხვევაში ყოველთვიურად 10%-ს უბრუნებს იმ უმაღლეს სასწავლებელს როგორც ეს არის ამერიკაში როგორც ეს არის ევროპაში როგორც ეს არის ცივილიზებულ ქვეყნებში ჩვენ სასწავლო პროგრამას ვთავაზობთ ხალხს სასწავლო პროგრამას აი ეს არის კრიტერიუმი შეფასების კრიტერიუმი ხვალ შესაძლებელია რომ ჩვენ რიონის ხეობასთან დაკავშირებითაც გვინდა ვისაუბროთ მაგრამ შესაძლებელია რომ ბატონ დემურ გიორხელიძესთან ერთად შედგეს ხვალ საღამოს მე ყოველ სამშაბათს რომ აქვს გადაცემა შედგეს ხვალ 9 საათზე იქნება ან ესე იგი ბატონ გურამ აკაცარიასთან ეს იყო გამსახურდიას მთავარი მრჩეველი ენერგეტიკის საკითხებში და მასთან ერთად იქნება ქალბატონი ელენე აბაშიძე ესეც კარგი მაგალითი იქნება რომ ჩვენ მაშინ ბარიკადების სხვადასხვა მხარეს ვიდექით ქალბატონი ელენე უდიდესი მხარდამჭერი იყო ზვიად გამსახურდიასი ხა თავისთავად ბატონი გურამ აკაცარია გითხარით რომ იქ მრჩეველი იყო და კომიტეტის თავმჯდომარე იყო და პირველ პარლამენტში ან მასთან ერთად ვიქნებით ან დემურ გიორხელიძესთან ერთად იქნება ეს მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ერთი და მეორე ხლა ხვალ რომელიცე იმის შემდგომ მეორე ესე ჩვენ ძალიან გვინდა რიონის ხეობასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ვაზუსტებთ რაღაცას თუ დაზუსტებული იქნება ის მაშინ შედგება სწორედ რიონის ხეობასთან მაგრამ ჩვენ 19-ში თუ 18 სექტემბერს რიონის ხეობასთან დაკავშირებით ჩვენ კატეგორიულ პოზიციას ჩამოვახარებთ ჩვენ მე დღეს ვისაუბრე და ხმამაღლა ვამბობ ჩვენ 18-ში ის 21 საკითხიც უნდა მივიღოთ ჩვენ 18-ში COVID ფაშიზმსაც უნდა მივცეთ შეფასება რიონის ხეობასაც უნდა მივცეთ შეფასება ადამიანების ისეთი პროგრამა მოვიტანოთ რომ ხალხი უნდა გავათავისუფლოთ ამ საბანკო ბორკილებისგან ქვეყანა უნდა განთავისუფლდეს ამ საერთაშორისო სავალუტო და საბანკო სისტემებისგან ეს როგორც ისლანდიამ გააკეთა ესე იგი უამრავი რამ თანამესაკუთრებო უნდა გავხდეთ ამის და ძალიან ბევრი რამ რომელიც ემატება შემდგომ და გამო ეს არ იქნება მიტინგი ემოციების და ოვაციების ეს იქნება ძალიან მოკლე სადაც მივიღებთ 21 პუნქტს თუ ვინმეს რომელიმე პუნქტთან აქვს დაკავშირებით მოსაზრება ეს იქნება მოსმენილი მე როგორც გითხარით ჩამოყალიბდება ეს უნდა დაიწყოს ძალიან სერიოზული მოძრაობა როგორც თქვით რომ საბანკო სისტემების მოწესრიგებისთვის ჩვენ უნდა გავხდეთ დასაქმებასთან დაკავშირებით კატეგორიული ჩვენ უნდა პოზიცია ამ სათამაშო ბიზნესთან და კაზინოებთან დაკავშირებით ეს არ არის მარტივი რამ და უნდა კარგად ჩამოყალიბდეთ ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ და ვინ დღეს მივიღოთ გადაწყვეტილება რომ იმუნიტეტის გაზრდიერება გამოცხადდეს სახელმწიფო პროგრამად აიგზავნოს პესტიციდების შემოტანა ქვეყნის გადავიყვანოთ ორგანულ საკვებ პროდუქტებზე მოვითხოვოთ რომ ქვეყანას ჰქონდეს სასურსათო უსაფრთხოების პროგრამა და მის მთავარ საყრდენად ქართული სოფლის ვაღიაროთ აი ასეთ დიდ შეკრებაზეა ლაპარაკი როგორ უნდა გაჩერდეს სახში ვისაც ეს ხმა მიწდება ვისაც ვერ მიწდება ისიც საკმარისია ჩვენ ხო ტელევიზიებში არ გვიშვებენ და არ გვათქვევინებენ პატარა მიტინგი რო გააკეთოს რომელიმე 30 პარტია მიტინგს რო ყოველ დღე იმაში იწვა ხალხს მოუწოდებდნენ ჩვენ ერთ სიტყვას არ გვათქვევინებენ და Facebook-ის საშუალებით რო გავაკეთოთ აი ნახეთ როგორია პასუხისგებლობა იმ 500-600 ადამიანისა ვინ ჩვენ გვიყურებს რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს მივაწვინოთ ხმა რომ მიუხედავად არჩევნებისა, მიუხედავად COVID-ისა, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებას არ უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციას არ უნდა ამის შეგრება, შევიკრიბოთ და ვთქვათ, რომ უნდა დაიწყოს განახლებული ეროვნული მოძრაობა და ასე თამაში საქართველოსთან, მის ავტორიტეტთან, მის დამოუკიდებლობასთან, მის ესე იგი ისტორიასთან ასე თამაში არ შეიძლება, როგორც ეთამაშებიან პოლიტიკური პარტიები. ჩვენ აი იმ დღეს გვექნება ტერიტორიული მთლიანობის
დაკავშირებით ჩვენი პოზიციის გამოხატვა, ესე იგი, ჩვენ უნდა მადლობა უთხრათ იმ დღეს ემიგრანტებს და ვთქვათ იმ პროგრამის შესახებ, რომელიც ემიგრანტებთან დაკავშირებით იქნება დაბრუნება, ფონდის შექმნა, ესე იგი, ემიგრანტთა საბჭოს შექმნა, პრემიერ-მინისტრთან და ბევრი სხვა რამ. ესე იგი, ფართო დისკუსია დაწყება უნდა მოვითხოვოთ ამ 21 პუნქტიან მასთან დაკავშირებით და როგორც გითხარით, უნდა მივიღოთ სერიოზული გადაწყვეტილება და ერთი მთავარი გადაწყვეტილება იქნება ბოლო ასეთი, რომელიც დადგება კენჭისყრაზე. თუ ხალხი მიიღებს ამ პროგრამას, ანუ ვიქნებით ბევრი და ვიტყვით, რომ ეს პროგრამა მისაღებია, ხელისუფლებამ უნდა თქვას, შეუძლია თუ არა მისი შესრულება, თუ არ შეუძლია ეყოს ძალა, მიიღოს გადადგომის გადაწყვეტილება, თუ ამას ხელისუფლება არ გააკეთებს, ხალხს უნდა აღმოაჩნდეს პოლიტიკური ნება, გაუშვას ასეთი ხელისუფლება. აი ჩვენი განწყობა. აი ამ პუნქტში არის ჩადებული ყველაფერი. აი ჩვენი განწყობა. არავით არ უკან დახევა. ვინ ვის ერთმანეთს აიმე ვაწყენინეთ, მოუხადოთ ბოდიში, ქვეყანას გართმევენ, ეს ქვეყანა ჩვენია და ამ ქვეყანას ჩვენ უნდა უპატრონოთ. პოლიტიკური პარტიებმა წაგვართვეს და გვიყიდიან. და საქართველოს ხდება ქართველების წასვლა და უცხო ტომების თარეშის ქვეყანა. გაიარეთ რუსთაველზე, გაიარეთ აღმაშენებლის პროსპექტზე. მაგრამ მე მგონი მთელი ორი მთავარი პროსპექტი, ხო? რუსთაველის პროსპექტი, დავით აღმაშენებლის პროსპექტი. აქეთ ირანელები და არაბები, იქეთ თურქები. მივესალმები ტურისტებად ჩვენ ქვეყანაში ყველას, მაგრამ ყველა სოფელს გვიშენებს, ყველა ისეთ ადგილზე აშენებს, რომ მე არ დაჭირდეს და ბინებს იყიდულობენ, რომ აი ერთად უცბად წაგვლიჯონ ტერიტორიები. არა ბატონებო. არა, ასე არ გამოვა. ამიტომ ამბობთ, განახლებული ეროვნული მოძრაობის დროა. განახლებული ეროვნული მოძრაობის დროა. 80-იან წლებში ერთ ეროვნულ მუხტად და ერთ ეროვნულ მუშტად შეიკრა თელი საქართველო. დღეს ეს გვჭირდება ჩვენ. დღეს რატო ეზნელი? ყველა ქვეყანას თავისი აგენტები ყავს ამ ქვეყანაში. აგენტები ყავს რუსეთს, აგენტები ყავს დასავლეთს, აგენტები ყავს თურქეთს, აგენტები ყავს სხვა მეზობლებს და ირანს, არაბულს, ქვეყნებს და ასე შემდგომ და ამ აგენტების რომში არიან ქართველები. სულით ძლიერი ქართველების ერთობა უნდა შედგეს და გაუყიდავი და მოუსყიდავი ქართველების ერთობა უნდა შედგეს და ყველა დაიხევს უკან და იმ ხალხსაც გადავარჩენთ. თორე ისინიც დაღუპულები არიან, იმათ ოჯახში არავითარი სიკეთე არ იქნება, ვინც რომელიმე ქვეყნის სპეცსამსახურს მიეყიდება. 18 სექტემბერი, ესე იგი, ასტროლოგიურადაც კარგი დღეა, როგორც ამბობენ. დიდი საქმეების დაწყება შეიძლება. პირველ საათზე მეფე დავითში ვიწვევთ ჩვენ ძალიან ბევრ და ამ გვარებს კიდე გამოვაცხადებთ და დაიდება ხვალ უკვე ის წერილი, რომელიც წავიდა, წაიკითხავთ, რა წერილი გადაეცა პატრიარქს, რა წერილი დაეგზავნა იმ წარმომადგენლებს და აი ის წერილი, რომელიც აი ასე იწყება საქართველოს მამულიშვილებს, ვინც არიან, ბატონებო და ქალბატონებო. ეს წერილი იმ მამულიშვილთა სახელით იგზავნება, რომელთაც მიაჩნიათ ერის და ქვეყნის ცხოვრებაში არის დრო და მომენტი, როცა არნახულად იკვეთება განათლების, კულტურის, მეცნიერების როლი და მნიშვნელობა. მე ბევრი რამ და აქ არის ჩამოყალიბებული, რომ პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ბევრი რამ ჩვენთვისაც მოუნოდნელი აღმოჩნდა. ვწერთ ჩვენ აი ამ ხალხს, თუნდაც რობიკოს ტურუას და სხვებს და ვეუბნებთ, კი ბატონო უარყავით. აი რა წერია აქ. მოულოდნელი აღმოჩნდა. ვიცით, რომ დიდარ ქვეყანაში ღარიბად არ უნდა ცხოვრობდეთ, მაგრამ თუ ნებისმიერი მიმართულებით ამ 30 წლის განმავლობაში შესაძლებელი 5-7%-ზე მეტი არ იყო მოყვანილი მოქმედებაში. ბიუჯეტში არსებული რეალური თანხითაც კი მინიმუმ 5-ჯერ მეტი საქმის გაკეთება იყო შესაძლებელი. მოსახლეობის 90%-ზე მეტს არ ჰქონდა საშუალება მიეღო სიცოცხლისათვის საჭირო კალორიების ნახევარიც კი და რომ ქვეყანაში ელიტარული კორუფცია ასეთ მასშტაბებშია, ნამდვილად ვერ წარმოგვედგინა. აი ამას წერენ მეცნიერები. ჩვენ აქ ერთი ძალიან ისეთი ის არის, რომელიც
აი მინდა წაგიკითხოთ როგორ რამეს უგზავნიან რომ როგორი ის არის ამ იმაში ჩამოყალიბებული ყველასთან ხო დაგზავნილია ეს ყველაფერი ჩვენ წერთ იმას რომ თუ თქვენ მიგაჩნიათ აი ცნობილ ადამიანებს უგზავნით და წერთ რომ ესე იგი თუ თქვენ მიგაჩნიათ რომ ჩვენ ვწდებით ამ ანალიზში და ყველაფერი კარგადაა ქვეყანაში ჩვენ ვიხსნით პასუხისმგებლობას და თქვენ ავტორიტეტული ხალხი ხართ და კი ბატონო ოღონდ თქვით რომ ყველაფერი კარგადაა ამ ქვეყანაში და ჩვენ ხალხს ვეთქვით რომ ბატონმა რობერტ სტურუამ და სხვებმა და ბატონმა ნონა გაფრინდაშვილმა ბატონმა რომან რურუამ და სხვებმა ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან ისინი ჩაყენებული ბევრი ვერ მოვა იმ შეხვედრაზე იმიტომ რომ ფეხფეშარია გაგებული ხელისუფლებას და ხალხი მიატოვეს და იქნება პირდაპირ ასე თუ თქვენ თვლით რომ კარგადაა საქმე გითხარით და არავინ რა პრობლემა გვაქვს ოღონდ აგვარწმუნეთ რომ კარგადაა საქმე კარგი თუ ამას ვერ გვეუბნებით მაშინ აგერ 21 პუნქტიანი პროგრამა თუ ეს პროგრამა არ მოგწონთ გითხარით რა არ მოგწონთ შევცვალოთ თუ ეს პროგრამა მოგწონთ მაშინ ხო ხართ ამ ხელისუფლებასთან მიდით და უთხარით გააკეთეთ და წააკითხეთ ის პუნქტი რომ თუ ამას არ ასრულებ მიდიხარ შეასრულეს და იყავი რა არის ამაში გაუგებარი ასე უნდა მივატოვოთ ხალხი მე არ ვიყრი არც არჩევნებში ხმას და არც მომავალში არ მაქვს რაღა ვიღაცას გონია რომ არჩევნებისთვის ვაკეთებთ ამას დღეს ძალიან კარგად თქვა ბატონმა რომან რურუამ და ბევრმა რომ ვინც ვიცით რომ ჭირდება ხელისუფლებაში იმას ჩვენ უნდა ვეხვეწებოდეთ ყველამ ძალიან კარგად იცის რომ მე რომ დღეს ვიყო თქვა პირობითად ვარ ვიყარე კენჭი იმიტომ რომ მაინც ბიძინა ივანიშვილის ბოღმა აქვს ისეთი რომ უნდა გაგაშაოს გაგაწითლოს და 100,000 ხმა რომ იყო 10 დაგიწეროს და ყველამ ძალიან კარგად იცის რომ იგივე ქალაქის მერად ვინც გააკეთებს 100 ჯერ მეც მინიმუმს გავაკეთებდი ხო თქვენ ხართ პატრიოტი ამ ქვეყნის რომ ყველა ქალაქშია არა მარტო ქუთაისია ლაპარაკი ყველა ქალაქშია პიროვნება რომლებსაც თქვენ იგნორირებას უკეთებთ რომელიც როგორც მინიმუმ 10 ჯერ მეც გააკეთებს ვიდრე თქვენი არჩეული მერები და თქვენი შერჩეული მერები და გამგებლები აკეთებენ ეს არის ქვეყნის სიყვარული ეს არის ის რომ თქვენი მონები იყვნენ აი როგორც ეს შეიძლება რომ აგენტი უშიშროების მუშაკი შეიძლება მიდიოდეს რუსეთი იყო ასეთი და რუსეთშიც შეამცირეს ეს რუსეთში შეამცირეს რომ კაკებეს აგენტები და აგენტი არა კაკებეს მუშაკები გასულ აგენტი სხვა რამე ამათ აგენტები მოიყვანეს და უშიშროების მუშაკი კიდე სხვა რამეა რუსეთში უშიშროების კაკებეს მუშაკები მიყავდათ და ამაზე თქვეს უარი ჩვენთან ეხლა მიდის ეს იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის ფანტაზია ამის იქეთ ვერ მიდის იმას თუ ვინმე წინააღმდეგობას გაუწევს თემურ შაშიაშვილი მას გონია პირველი ნომერი მტერი და პირველი მტრები ხავს ირგვლივ ვინც დაშუკრავენ და აქებენ რას დაწერენ მე ძალიან კარგად ვიცი მე მემუარებში როგორც ბევრმა მითხრა რომ მოვიდა და გითხრა დაგიჩოქებთ ოღონდ იმასე კანონს ეკლესიის საწინააღმდეგო კანონს რომ იღებდნენ ოღონდ ამას მოაწერეთ ამას ამუწიეთ ხელი და დაგიჩოქებთ ამას ყველა დაგიწერს მე ხა ისე გეუბნები და ყველა დაგიწერს მე ნაყიდი ხალხით ეს პარლამენტარი რომელიც იყიდება და პარლამენტში პრაქტიკულად არ არის პოლიტიკოსი ერთმა კაცმა დღეს ძალიან კარგად მითხრა ერთი რომელიმე წიგნი მიეცით 10 წუთი ხელში ეჭიროს და მე ორი გვერდი რომელიც უნდა 3-4 ჯერ წაიკითხოს და მე ორი გვერდი წამიკითხოს ხმამაღლა და მე მიხვდებით ვინ არიან პარლამენტში მეორემ უფრო ადრე ასეთი რამ გითხრათ საკუთარი ბიოგრაფია დააწერით ან რაღაც უკან ნახეთ და დაწერონ თუ ქართული იციან თუ ქართულად რა უქენით ქვეყანას ის ხალხი სადაც იყო იქ არ ლანძღავდნენ და კარგად იყვნენ იქეთ 6-7 კაცის ხელშია კახეთი რამდენიმე კაცის ხელშია სხვა რეგიონები და ეს არის საქმე და ეს არის ადამიანების დამოკიდებულება და ეს არის ქვეყნის ღირსება ეს არის ქვეყნის გაუბედურება ქვეყნის კარგია რომ დღეს ნამდვილად ვიცი რომ
იმ განწყობით, როგორადაც მე ვლაპარაკობ, საქართველოში უამრავია. მე მათგან ვიღებ ძალას და მეც ვდგევარ უშიშრად. ასეთივე განწყობით მივალ 18-ში იმ შეხვედრაზეც, რომელიც მეფე დავითშია და რაც მთავარია, მე თავისუფალი შეხვედრა, რომელიც არის ესე იგი დავით აღმაშენებლის მოედანზე. და დავიწყებთ იმით, რომ დავით აღმაშენებელი უნდა დაბრუნდეს იქ, სადაც იდგა ის და აკურთხა მისი დადგმა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს. ეს წერილი მივწერეთ ჩვენ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და ხვალ იქნება საიტებზე და შეგიძლიათ წაიკითხოთ. მაგრად უნდა ვიყოთ, იმედიანად უნდა ვიყოთ. დავივიწყოთ ეს შიში, დავივიწყოთ ამათვის მოერევა. ჩვენ ეს ქვეყანა ჩვენია. მოვიდა დღეს პროფესორი ტექნიკური სახელმწიფო უნივერსიტეტის, მოусმენია ჩვენი გადაცემები, მოვიდა პირველად და რომ თქვით რომ რაღაც ლოზუნგი რა არის კარგი და დავასახელეთ იქ რამდენი განახლებული ეროვნული მოძრაობა ის რომ მხოლოდ ბრძოლა და გამარჯვება და არა შეგუება და დამარცხება თქვა რომ ერთ ლოზუნგს შემოთავაზებთ და თქვა ასე კაცურად ეს ქვეყანა ჩვენია. დიახ, ეს ქვეყანა ჩვენია. არა ივანიშვილის და სააკაშვილის. თუ ასე მივცემთ უფლებას, ისინი სერიოზულ მტრებად ყალიბდებიან საქართველოსთვის და მათი ომი კი, მათი დაპირისპირება კი მტრობაა ქვეყნის აშკარაა. და რითაც დავიწყებ ამბობ. დღეს ვისაც უნდა დაძაბულობა ქვეყანაში მიხაილ სააკაშვილის შემოყვანით, ის აკეთებს სხვა ქვეყნების სპეცსამსახურების საქმეს და განსაკუთრებით რუსეთის სპეცსამსახურების საქმეს. მომხდა უკვე ჩვენთან, როგორც იტყვიან, ყველა გაიშიფრა. ვინ არის, ყველა გაიშიფრა. და ვისი მამა ვინ იყო, ისიც გაიშიფრა. ვიაროთ, მაგრამ წინ. ერთად უნდა გავიმარჯვოთ საქართველოსთვის. გავიმარჯვოთ. 18 სექტემბერმა და ჩვენმა სიმრავლემ ეს უნდა დაადასტუროს. დიდი